Arm surs vihilo rusul revanșism și ceapluli sa cartuelu al arastabilu robis autocratei sa da kleptocratei samudamo ruh zonașim. Washington și Bolodros sa cartuelu și mim din are movlene psa paseben. Americeli analitico se biat schade ben rompat im robașim copii copili prezidenti heli suplebas carga dar țarmoacens. Ragzeps hedaven șertebul ștate bis de dakalakși. Am sa etris musagoare blat, dar ogur hedaven mim din are proceseps. Euroatlanticuri integrații șerilșim. Analiticosebis mosazrebebi Amerikis khmis jurnalistma Kartlo Sharashenidzem moismina. Ra gavlena sheidzleba kondes sakartveloshi mimdinare mavlenebs mis grzelvadian interesebze, euroatlantikur misrapebebze. Es aris kitkhvebi, romlitats amerikel diplomatebs da analitikosebs mimartet. Regionze momushave ekspertebi amoben rom bolo tslebis ganmalobashi sakartvelo demokratiis kutkhit progres ar ganitsdis da es shemashprotebelia. Თქვენ გაყალბებული არჩევნები ჰქონდათ. Მე არ ვამბობ რომ არალეგიტიმურობამდე გაყალბებული, მაგრამ ვამბობ გაყალბებული არჩევნები. Თქვენ ყავთ დაპატიმრებული ყოფილი პრეზიდენტი, რაც კარგად არ წარმოაჩენს საქართველოს ხელისუფლებას. Წინ არის არჩევნების მეორე ტური და ძალიან მნიშვნელოვანი რბოლები დიდ ქალაქებში და ეს ოპოზიცია მოახერხა მიუხედავად იმისა, თუ როგორ ჩატარდა არჩევნები. Ეს არის რეალობა, რაც თქვენ გაქვთ. Ეს არის კიდევ ერთი არჩევნები საქართველოში, რომელიც შეიძლება არ იყოს საშინელი, მაგრამ არ არის საკმარისად კარგი იმის გათვალისწინებით, რაც საქართველო ბოლო 20 წლის განმავლობაში აკეთებდა. 2003 წელს 18 წლის წინ საქართველო აშკარად დაადგა დემოკრატიის გზას და ვერ ვიტყვით რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ამ გზაზე დიდ პროგრესს ხედავთ. Როცა საქმე არჩევნებს ან დემოკრატიული საზოგადოების სხვა ელემენტებს ეხება, ეს სამწუხაროა. განვითარებად ასპირანტ ქვეყნებში, რომლებსაც სურთ ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება, რაც ხდება სახლში, არ ჩება შინ. რაც ხდება შინ, გავლენას ახდენს საგარეო ურთიერთობებზე. Ასე რომ საქართველოში ბოლო არჩევნებამდეც კი, როგორი შედეგიც არ უნდა ყოფილიყო იმ ამერიკელთა შორის, ვინც რეგიონს აკვირდება, მთავარი კითხვა იყო, შევდივართ თუ არა პერიოდში, როცა წონასწორობა შეიძლება წარმოიქმნას. სტაბილურობის გარკვეული ზომა, თუ ვდგავართ არასტაბილურობის, შესაძლოა მძიმე არასტაბილურობის პერიოდში, ეს კარგს არაფერს ნიშნავს. Ეს გავლენას ახდენს ყველა საგარეო ასპექტზე. Მე მსურს ვიხილო საქართველოს გზაზე, რომელიც დასავლური კლუბისკენ მიდის, სადაც დემოკრატიის წამთ, სწამთ ღირსეული, ანგარიშვალდებული მთავრობის, კანონის უზენაესობის და პოლიტიკური პლურალიზმის. Არ მსურს ვიხილო რუსულ რევანშიზმში ჩაფლული საქართველო. ის სამუდამო რუხ ზონაში, არასტაბილურობის, ავტოკრატიისა და კლეპტოკრატიის ზონაში. ფიქრობ, ეს ჩვენსა და თქვენს ინტერესებშია. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ დასავლური ორიენტაციის გზა გაგრძელდეს, არ შეწყდეს ან სრულებით არ შემობრუნდეს. Equilibrium. Washingtonის ანალიტიკურ წრეებში ფიქრობენ, რომ ყოფილი პრეზიდენტის ციხეში ყოფნა საქართველოს ხელისუფლებას კარგად არ წარმოაჩენს. შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი საქართველოში კენეთ იალოვიცი ფიქრობს, რომ საქმეში დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტების ჩართვამ შესაძლოა პრობლემის მოგვარებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს. He should not be allowed to die on a hunger strike. არ უნდა მიეცეს საშუალება შიმშილობით გარდაიცვალოს. Მე ვფიქრობ, სააკაშვილის საკითხის მოგვარების საუკეთესო გზა, ალბათ ევროპული პარლამენტის ან ევროპული სამართლებრივი ორგანოს ჩართვა შეიძლება იყოს. თუ ისინი შეისწავლიდნენ საქმის ფაქტებს, ეს საქმე პოლიტიკური სფეროდან უნდა იყოს ამოღებული. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს სასამართლო სისტემას უამრავი პრობლემა აქვს. შესაძლებელია ევროპის სასამართლოდან, შეერთებული შტატებიდან გამორჩეული იურისტების მოწვევა. ეს უნდა იყოს ნეიტრალური მხარე, რომელსაც შეუძლია შეისწავლოს სააკაშვილის წინააღმდეგ არსებული ბრალდებები. Ეს კარგი დახმარება იქნებოდა გადაწყვეტლების მისაღებად. Არის თუ არა ეს პოლიტიკური საკითხი? ამ პრობლემის გადაჭრის რამდენიმე გზა არსებობს. ფიქრობ, ერთი გზა ხელისუფლებისთვის ისაა, წარმოადგინონ ბევრი ძლიერი მტკიცებულება იმის, რომ სააკაშვილია პასუხისმგებელი დანაშაულებრივ ქმედებაზე. ეს ერთი გამოსავალია. მეორე გზით ხელისუფლება შეუძლია აღიაროს, რომ ასეთი მტკიცებულებები არ გააჩნიათ. ამ შემთხვევაში უმჯობესი იქნება მისი ციხიდან გაშვების გზა მოიძებნოს. მარტივად შეძლებდნენ მის გათავისუფლებას. მესამე გამოსავალი მისი გაძევება ან დეპორტაცია იქნებოდა. ჩემთვის ეს არის სამი ძირითადი გამოსავალი. გულისხმობ, რომ შემიძლია ვიფიქრო სხვა ალტერნატივაზე, რომელიც მართლაც საშინელი იქნებოდა, მაგრამ მასზე არც კი ვისაუბრებ. მიმდინარე მოვლენების ფონზე ვაშინგტონში საქართველოს განხილვის ერთ-ერთი საკითხია. ანალიტიკოსთა ნაწილი ფიქრობს, რომ საქართველოს შესაძლოა ნაბიჯ-ნაბიჯ ავტორიტარული მოდელისკენ მიდიოდეს. ამ ფონზე ისინი ამბობენ, რომ საქართველოს მეგობრებისთვის ოპტიმიზმის ძირითადი წყარო ქართული სამოქალაქო საზოგადოებაა.